საავტორო უფლებათა ასოციაციამ ჟურნალ Copyright-ის მე-11 ნომერი გამოსცა. ამ სფეროში Copyright-ი პირველი ჟურნალია, რის მეშვეობითაც საზოგადოებას შეუძლია სრული ინფორმაცია შეიტყოს საავტორო უფლებების შესახებ და ასევე მის ფურცლებზე კულტურაში განვითარებული სიახლეებიც ამოიკითხოს. ჟურნალის ახალი ნომრის პრეზენტაცია 17 მარტს თბილისის საკრებულოს შენობაში შედგა. Ჩვენ გვინდა ამ ჟურნალის საშუალებით მეტი ინფორმაცია მივიტანოთ ხალხამდე საავტორო უფლებების შესახებ. აქ არის თითქმის ყველა კუთხით დანახული საავტორო უფლება, საავტორო უფლებებში არსებული პრობლემები, მსჯელობა ამ პრობლემების გადაჭრის გზებზე, როგორც ხელოვანების მიერ, ასევე სახელმწიფო ორგანიზაციების მიერ, ბიზნესის მიერ, სტუდენტების მიერ და ასე შემდეგ. მეტად მნიშვნელოვანია, რომ ეს ღონისძიება საკრებულოში იმართება და ჩვენ მიგვაჩნია, რომ არა მარტო საერთაშორისო დონეზე არის საავტორო უფლებათა დაცვა პრიორიტეტული საკითხი, არამედ ქვეყნის მასშტაბით და შესაბამისად ჩვენ ყველანაირად ხელს შევუწყობთ იმ ღონისძიებებს, რომელიც მიმართული იქნება საავტორო უფლებების დაცვისაკენ.